პრეზიდენტს ძალოვან სტრუქტურებში სანდო ადამიანების რუსას ეაფასებენ პოლიტიკური პარტიები ახალ სამთავრობოს შემადგენლობას. პოლიტიკოსების შეფასებით შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტზე ბაჩო ახალაიას წარდგენით ქვეყანაში პოლიციური რეჟიმი ძლიერდება. დიმიტრი შაშკინის განათლების სამინისტროდან ჩამოცილებას კი მის მიმართ კრიტიკას და არაპოპულარობას უკავშირებენ. ახალ მინისტრთა კაბინეტს აფასებენ პოლიტოლოგებიც, ექსპერტების ნაწილი აქცენტს ახალაიას ფიგურაზე აკეთებს. ეს არის აბსოლუტურად მოჩვენებითი და ფასადური, არაფერი არ შეიცვლება ქვეყანაში, ვიდრე მთლიანად ხელისუფლება არ შეიცვლება, არ აქვს მნიშვნელობა რომელი მინისტრი რომელ თანამდებობაზე იქნება, ამით კიდევ ერთხელ ხაზი გაესვა, როდესაც ნომერი პირველი პოლიციელი ხდება ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, ეს ქვეყანა ნამდვილად უკვე ასრულებს იმ პროცესს, რასაც ქვია ავტორიტარიზმის შექმნა ქვეყანაში, ავტორიტარული მართველობის და რეჟიმის დაკანონება კიდევ ერთხელ. ყველაზე მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, აქ არის ძალოვანი სტრუქტურების გააქტიურების მცდელობა და ის ხაზი, რომლის დეკლარირებაც მოახდინა ხელისუფლება. მომავალი არჩევნები იქნება ძალოვანი სტრუქტურების ქვეშ ჩატარებული არჩევნები. მონიტორინგი დაწყებულია მედია საშუალებებში, რაც ერთმნიშვნელოვნად ძალიან დადებითი მოვლენაა, რომ შესაძლოა ხელისუფლებამ ბოლომდე ვერ შეძლოს თავისი ჩანაფიქრის განხორციელება. რეალურად ამ გადაადგილებებით, ახლა შაშკინი და იმაში იქნება ციხეს უყარაულებს, სკოლას უყარაულებს თუ ჯარს უყარაულებს, ამიტომ მაინც არაფერი არ იცვლება, ის არის ასე ვთქვათ შემსრულებლები იმ დავალებებისა, რომელიც მოდის მისი პატრონების მხრიდან, მოდის ოკეანის გაღმით. სადაც პოლიციას მოელის ახალი მინისტრის პირობებში, ეს უკვე მათი პრობლემაა. არა ვარ დარწმუნებული, რომ ეს იქნება ისევ ისეთი მონოლითური გუნდი, როგორც მერაბიშვილის პირობებში. ერთი ფაქტია, რომ ახალაიას არავინ დაჭირდება შუამავლად სააკაშვილთან საურთიერთოდ. როგორც ჩანს, ნდობის ხარისხი ახალაიას მიმართ ისეთია, რომ უშვებს ისეთ სისტემებში, სადაც მას უნდა, რომ ეს სისტემა გახადოს უფრო მეტად დაქვემდებარებული სწორედ მისთვის, მის ვერტიკალზე დალაგებული იყოს სისტემა. როგორც ჩანს, მერაბიშვილის პირობებში სისტემა მერაბიშვილს ექვემდებარებოდა და არა. Президент Майдан.